ამ ჩემს თმებში ვერცხლის ჩრდილებს სიმერის დრო აქსოს არ ვემდური სიყმაწვილეს ის ხომ კარგი მახსოვს სინამდვილეს არ ვემდური არ ყოფილა თითქმის არ ყოფილზე საყმედური არასოდეს სითქმის და არ შიში გაორების არ მიგრძვნია მწარე მე ხომ მთელი გზა ცხოვრების ასე გავატარე ისეთნაირად გაქრა ეს შემოდგომა ქარვის რომ ერთი გაღიმებაც არ მოუცია არვის მაგრამ 100 წლის შემდეგ შენ გამამართლებ არა მადლობელი ვარ მაინც ჩემთვის ეს გრძნობაც კამარა აბა რას გავდით გუშინ ან მე ანუ შენ ან ის რისთვის გწყმროდა ყველას გულში ჩაგება დანის ნამეტანია საით იქ შენ არავინ გელის ნუ გეჩქარება ნახვა იმ უბედური ველის ამნაირი დარებით კიდით კიდე დარებით ფერის ფერთან დარებით დღემ კოშკების ამალა ხან ეთერში ამალა და კარივით ამალა ცვივა ლურჯი ფარული მოგონება ფარული ფართან ლანდი ფარული ყველა ფერი სადა მაგრამ მითხარ სადა ის რაც ალერ სადა ველი წამით ნაწამებს პოეზიით ნაწამებს რასაც იტყვის ნაწამებს დასთა უცხოთ დასობას თვალთა კროლვით დასობას ხანჯლის გულში დასობას მარმარილომ და თასმა შადრევანმა ათასმა ლაჟვარდები ათასმა ჩონჩხილო შენობა შვენიერო შენობა მოკლავს მე ო შენობა ახლა სამი იმითო წაგიგიცნეთ რომ რასაც ვლაპარაკობდი რომ გამემართლებინა რომ სხვადასხვა ერთი და იგივე პოეტი თითქოს სხვადასხვა სხვის დაწერილია ეს გალაქტიონს ძალიან მაგრა შეუძლია რომ გადადიხარ ერთიდან მეორეში და აი ეს სვალებადობა რაღაც აღმაფრენის მომენტამდე მიდის. და სვალებადობის გადმოცემა. უღმესმადლობა. გაგაგებინეთ რამე.